ეი, ნამდვილად, კიდე მნიშვნელობა აქვს ამ თამაშს ატომიური მდგომარეობის აბა უფრო სტრაფია. კი, ცოტა ისეთი შეწოვები. სამსახურზე არის ფუთი, ბოგინაშვილი. ოკამტა, ფეტაშულია. აი, წავიდა. დაუვარდა. შეიძლება. სტუდია. როგორც ფუთის კაპიტანი. მაღალი ბურთია მოიტანა მეკარემ. აი გვინიაშვილია რა თქმა უნდა. აბა ძარია დიდხანსელოდა ბურთს. და დაიბნა. ძარია მაგ ძოლა. კარგად მიიწევს რა თქმა უნდა. ამეთი არის. ფუტელი ალი ჩავადა. აი კარგი პასი გამოვიდა. არ შეიძლება შეცდომა დაშვება? კანე კანე იტრალდა არა ისევ ღამურას ძტილო და გოლი გაიტანა საბოლოო ჯამში დაიმყარა და გელაძე ისე შეტევას აქ ვინ არის ძარია მარცხნივ მარცხნივ უნდა ირბინოს მათემ შარია უნდა იყოს რომ დაასწრო ხო კუთხურზე ეს კაი კუთხური მო აი ჯრა ბურთი აუზია პირდა გადაგებას გადაავლე კუთხურზე და მორიგი შანსი მოკუჩავა ის ბატონო რომელი დაანახულია ეს სტანდარტები შანსია რა თქმა უნდა ბოგინაშვილი და ბოგინაშვილი საჯარი მოსკელ თავზე ლაფა უძოლეთ კი რეზი მოა აი გოლი გო არჩენა ფლანგი აბალია ე გაგვიმართლა გაგვიმართლა ძეი მოხდა ასეთ ბურთი და გადავიდა მორიგი მოდი ახლა ცოტა მაღალი მოდა მოვიდეს ცოტა სწრაფი ბურთი მაღალი და თავზე აუცილებლად ძოლეთ მოიხოვე ცენტრალური ჩვენი აი ეს კარგია. არიდა, ვინიაშვილი. ოკა. მეორე. გარტყვა. აი გოლი იყო პროსტავე. კარგია. სილემანძლითა. კარგი იყო, კოკა. კარგი იყო. კარგი იყო, ჰაერიდან სილემანძლითა. მე პარაშუტით.
Ატიე ალა იგარ შეიძლება გავთილება ეხა აი ხმისაწაული იყო ალამი და მაინც არ დაკი ბატონი ბატონო სწორია და სამხილებს სწორია ასტონის შემდეგ დაფის კარგია სწორი გადაწყვეტილება ნამდვილად არაპატია ეს დათმა სასტონის შემდეგ პირველი ყიფები პირველი ყიფები რეზი აი ფუჩი მოთავაზა მაგრამ დაიკარგა ბუთი უნდა ვიბძოლოთ არ უნდა ჩავქვეთ იგივე ენერგიით თამაშგარი არ არის თამაშგარი არ არის უნდა ვიბძოლოთ თამაშგარი არის ჩარჩენილი იყო რომელიღაც მოთამაშე მიაშვილი ამეს ძის ხოჭა კარგი ხარ კარგი ხარ წინვალე იყო მათეს მიმართულები ხებით გადაწა შარია და მაგრამ მათემ კარგად ჩადგა იქ შეუძლია მოგობა უნდა დავაშვებინო შეიძლება როგორღაც საბოლოო ჯამში მაინც გამოვას დაფი. იქვე უნდა მივაპრესინგოთ რა დაიკარგოს მალევე ბურთი. რეზი ნახტონში აუძე. არის არის დრო ჯერ არის და ცოტა გააზრებია. და ეი დრო არის სიჩქარე. სიჩქარეში შეთავებით და შურა არ შეიძლება. უნდა გავაგდებოთ 7 და ჩვენი თამაში. მომენტები აუცილებლად იქნება. აუცილებლად ჩვენ. თადა რიგო შემოიფარა. საინტერესოა. ეს მეტესკა. ეს გასიერება. ე, ენერგიულები. დოფიძე, ანუ ისტორიის ფაქტი მასურაშვილი. სიხარულიძე, ჩერქეზი, აუცილებლად ჩარჩოწერებია. კი, საკმაოდ ძელის კამია. თამაშგარეც იყო, აქ უნდა გამოიხედოს ახლა. ალამი აღმართული იყო, მაგრამ ყურადღება არ მიაქცია. რეაქცია თავარმა არბიტრმა ის აფუტურებს რა და გურთი ჩვენია და თავარია და გავაგზელეთ ისევ ძარია ძარია კარგია ქუსლი წამოიღო მაგრამ მიაშვილი მიაშვილი მეორე ძვის კარგი პასი გამოვიდა საბოლოო ჯამში კარგია მომძრაო და მეორე ფეხბურთზე დაუარა უკვე გვერდი მესამე ჩვენიერია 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 აი ასე ასე თავი შეიძლება მაგრამ შეიძლება ფუტები შემოგთავაზა ახლა 3 მაგრამ ისეა მაგრამ ხო ნუ აქ ო ტექნიკური აქ ფიქრობენ რა გააკეთონ კი საჯარიმოში მაგრამ ხო დურება არის არა არ ჩაწოდა საჯარიმოში ძარიას აქ დაარტა ძალიან არჩენათი და ის ჯერი ფარი არა როგორც ისიც და საკმაოდ გაზასტრა ალეონა შემოიჭი და დაიჭი ჩაიშალა აი შეიძლება ლაუთო კაკვინიაშვილი ჩაკიდა ბერიძის მიმართულებით ყვილაძე დაარტყა კარის მიმართულებით მაგრამ ძალიან სუსტი გამოვიდა იმ შორი იყო და არადორც იდგა და მეკარე მარშა ცოტა დროს მოიფარავს ხელის ძილებს არა ამოარტყავს არ შეიძლება ბრძოლა შეიძლება ცოტა დაიკადა და გვასწრეს ცენტრი ისევ ის მარცხენა ფარზე ძალიან სამი ვიჭყავთ დიდი დაწოდება საქართველოში აქ უნდა შევაჩეროთ დაუბარონ შენიერი იყო აქ ჯოხიძე ისევე დათმა მესამე დათმა ამ ცირე მონაკვეთში და ჯოხიძე შეი მაგას იბატონო ლევან ინვალეს სერვი შემოგთავაზა უკვე იბატონო აქ თამაშგარი აშკარა თამაშგარი ჩარჩენილი იყო მალევე გაათამაშა ბედიაშვილმა ოკასა ფუთი კარგია გავა ლიცა იქვე მაგრამ ნელი იყო ეს პასი და ჩაუჭრეს მალევე ცოტა ცოტა იგივე მუხტით უნდა გავაგრძელოთ რაც პირველ ტაიმში აი ზარია უნდა
იყოს ვარდმით საერთო ხუთი კარგია წავიდა თქვა შეულია მოწყობაც შენიერი მივიდა მაინც პილატეს ხუთი იქვე რეზი მალევე პასი მალევე პასია საჭირო დაიცა მარაჩ ა კუნთი გაეჭი კუნთი გაეჭი მა როგორ ჩასა რეზის შიგა და გამენგონი ხო? ევა, ასაფასებელია რომ პირველი მეტოქეების მეტოქი. კი, კი, კი. ოჩა, ოჩა კარია. დინამოს ეჯიმი. იმედია კარგად არის. ეს. ნახოთ რა იქნება. იგი მეორე ფასმიერი. მედია გააქცევს. არა, არა. ისე და არა. პრობლემა მოიწვია და იქაც მე ხარ ბატონო და იქ ვეკან დაუძახა ბესოს. ბესოს დაუძახა კი ბატონო და შეცლა იქნება სიძე ალგატა. აქტრილება გახორცილდა პრესიდენტ ხარჯზე შემოვიდა რეზი ლაფაურის ნაცვლად. რეზის გოლი ბიჭო გოლი. გოლდა. გოლი ჯოტია გოლი. არ ჩაწოდება საჯარიმოში. კარგია. თოკა. ბიჭო ვინიაშვილი და ბიჭოს თამაშ გარაში მივიდა. ბურთად მეკარემ დაზიანება მიიღო. აა, კი ბატონო. თოკა მორიგი ბუთი მოიგე. დავი. ია რო არა ბატონო. ბეკარესული. მეკარე იქ ივილს განის. ძიგი შეიძლება. სურეპაუზის შემდეგ დაახლოებით ამასში არ დაგჭირდება ისტორიული და იყოს აქ არ უნდა გაატაროს ორი ერთი არიან სამდია ვაიზა ორი გიბა აი მომენტი ხონდა ჯოკიტეს საჯარი მოშია აკედონა გამოვიტაროთ დაძე გააგზელეთ თამაში არა სარტანის მერე იყო დათმა ეს უკვე აღარაც ხო იქ ორიერზე გავიდი ლევა ორიერზე გავიდი პირველ მომენტში და კარგია რომ გადავჭით ნიკოლო ჯოხიძე მე ხა აი ეს ჩაიდნა სახსარი კი აი აშკარა გოლისგან ერთა გამაგები გუნდი მაგრამ ეს ადვილად არ უნდა შევაკაროთ მომენტი ეს ადვილად არ უნდა შევაკნევინოთ ცვლილებას ხანდაზაძე როგორ ჩანს თორღვა ორი შემოვა მოიდაზე შემო თორღვა თორღვა გოგინაშვილი გადადის. გოგინაშვილი გადადის ახლა მოედინა და შემოდის პაკისტანური რომელიც დადგება იგივე პოზიციაზე. ოქროს სამელა შევიდა. სტაციაში რა აფერი ისვლება? ცენტრალური ცველია რა ვნახე. პაკისტანური აი თუ არის შეკენ ნაცვალ ეგრე შარია შარია მიწევს ერეს ერეს თი მაჯონა ფანგიდან მეტო მოედლი საქო შეკაშა მათე ეს კატაპი გიბა შემოაგდო გუთი მაგარი აი სადი არის არა დარწმუნდა არის აქ მე მომეჩვენური გუთი მოლევა ჩანს ბოლოს შარიას ხო, კი ბატონო, დეტახმები დამძლად. მას ძილებს. ჩვენ ეს ძილება. ხო, ახლა ხარ. ესაური. კი. ასევე ბესო ხარჯზე როგორც ძილებს. კი. აი, გამოდი. კი ბატონო, კი ბატონო.
ცა თუ არა გუცა გემოტივა. აკ გადის თუ ფეტი ნომერი? ოვინდო. ხო. რა არის იდეები თავი? გოლი შემოხდა. თუ ყველაზე მნიშვნელოვანი გადაღება. მაგრამ დაფასებს უნდა მიიღოს. აი როკეტერო არა გამიდა მეორე გოლი გაიტანა. მაგასაც ახლა ძაღავაჯობ ერთაიში. ფენს შეღავათ ბძოლა, საბოლოო ჯამს ძალიან. არა, უნდა გავაგზავნოთ კი რა, უნდა შეუტიოთ დავა გოლი, უნდა შეუტიოთ რა. აი ხა, აი მომენტია კვილაძეს. აიღოს ხა თავისთავად. შესანიშნავია საჯარიმოშია. დილოს დაამწაოს. პენალტია დაიღო. ძიძრა და თამაში. ბოლო დაინიშნა, სამჯერ მიახლოვდა ჯერებს. კიდესთან გადავიდა და იქ დაჯარიმდნენ. ხორვაქისტაური, თოკაღვინიაშვილი. საჯარიმოსკენ მიემართებიან, უკან დარჩა საკალაშვილი, მხოლოდ ძარია მის წინ. არის შანსი სტანდარტული. კი, და უნდა გამოვიდა მაქსიმალურად სტანდარტული. აი ჩატუტება ახლა. მაგრამ შეიძლება სტანდარტული. დაწყება დაბუნდება. 6 უკან კვილაძე 6 მოთამაშე მოს საჯარიმოში მოწინააღმდეგის კი ბატონო აბა გამოვა იმედი მაქვს რომ კარგად დასრულდება ეს ჩაწოდება ტოკაზე მოთამაშებას ძლო დაბალი პასი დაალოცე შუიაზე მაგრამ მიუხნენ ამას აი ზაკალაშვილია ხოინა ხარჩა გასწორდა ჯოხიძე ერთ ჩეხები კარგი ამოტანა ვერც უნდა იბძოლოს რა ქეთვინა ის ბეგიაშვილი აქვე უნდა შევაწუხოთ, აქვე უნდა შევაწუხოთ, რომ ბურთი დაკარგონ რა. აი წიეთ ბიჭო, რა გჭირს თო? ადი მაღლა. თურ პესიდია საჭირო, რომ აქვე უჯარიმო წი? არაფერი, არაფერი. რა, რა გოლი გაუსია და იცი მაგში სუდია. დაახევი ახლა მაგს, რა ხო შეიძლება? აი ხია, კარგი პაუზები უფრო გაკეთებია. კი. ნამდვილად მეوان, ნამდვილად. ყოველი შეფერება არის მაგის. ნორმალად. სასარგებლო. ამიტომ შეונה ვეცადეთ რომ უნდა იბძოლოს თოღან. ერთი სტუმიასთან ოცაბძოლაში. გაჯახი სტაური გამოვიდა, გამარჯვებული. სისრაფეში არის ბძოლა მიდიოდა. საკმაოდ ჯანია. არა გამოვიდა, წამოვიდა ვენიაშვილი. აფა ცოტა ბიჭებო, სტრაფა. კარგად დაინახა. აია. შეულია. მარტო მიდი შეკა სამკაჩი რა ნომერი, მაგრამ დაკარგა. ესეც იყო მოსალოდნელი. ფლაზა შემოსული გოგოლაური. ბესო, ასევე შეცვლაზე შემოსული ახლა ბესო ამწავებს სიტუაციას. ტილოსკიდან კარგი იყო, კარგი. ძალიან ძალიან დაასვა და კაფეში. 13 ნომერმა. მაგრამ ბესოსთან ბძოლაში არ შეცვლა რა დავინახე. აი, ახლა ცოტა დაკარგა. ჯერჯერ. როგორ ჩანს? ნუ ეხა ლოგიკური არა ყველგან არის ამბობა რომ მეტისმეტი პროცესი გადაიყვანოს. ბისმიერი აქტივი არის ამის მეორე მატჩი და სანამ ამიტომ თვითონ არჩევს. იქიდან ლანგიდან
აუტიდან საჯარიმოსკი წამოვიდა ბურთი, მაგრამ არასორი უნდა. ხო. კი, როგორ წანიშნებს? კი, არასორი აუტი იყო, როგორ წანიშნებს სამი არის მოტარა. ერთი მუხტია მას რა საჭირო ხა? ასევე ორი ფულა იყო. ზანდება კომანდების წინებში გიორგი ჩერტეზია და რას ხარვეცა შემოვიდა და მოედნა გავიდა. გვარდია ერთება შეტევაში. მოედნა გავიდა ფაც. ლევან ბენგების ზაკალაშვილი და შემოვიდნენ. მოაგების ძველი გვარდია. კი ბატონო. ხარულიძე და ჩერკეზია შესაბამისად 10 ნომერი. იქვე აწუხებს ჩერკეზია, შემოსვლა მალევე. მოგეთ ერთი გოლი და ის ყველა შეცდილა ამ მომენტში. ბესოს ძილოს იქიდან პლანგზე უპირატესობის შექმნას და კაცის მოწყობას, მაგრამ არ გამოვიდა. მოდის ღამურა შეტევაში დააკეთეს პასი მარცხენა ფლანგზე. აქედან 11 ნომერი შერბის 2-2 არიან, აი რა უპირატესობა შექმნეს. დააკეთა პასი. კარგია ტოტა, კარგია ტოტა, თავი. თავია ჯარი. ამოვიტანეთ ბურთი კოკას მიმართულებით. იგელია ეხლა ეს არის სუდია. კარგია კოკაზე დაჯარიმდნენ. გაკეთა. გამალებული იყო და ლაუბეგიაშვილი ზარიაზე ათამაშებს ბურთს კარია. აქეთ ფლანგზე ზურაში ხარულიძის მიმართულებით გაკეთა. ჩამოვიდა ბურთის ხარულიძე. შევიდა იქ ცენტრისკენ პასი. აქ მე მგონი შანსი ბარათაშვილი, რომ საკმაოდ შეტევა ხელი ჩაიშალა ფაქტია, მაგრამ ნახოთ რა იქნება. ჯარიმა ძალიან საკმაოდა ჩვენთვის. მოწინააღმდეგე ბურთის ბოდიში უნდა შევასრულოთ ეს ჯარიმა. არ გასწორებს ლავ ხელოვნება დაუიჯვაღო. იქ რაღაცა ბევრი ბევრი ადამიანია. ყველა ნაირად თამადებენ ჯარიმა. აა ჯარიმა ასახიდა. ძალიან კარგი. უკაც მილაზე ენზადო. დაი სევო. ჯაკო. აა ფასჯამო შეესუ და კიროს დარკმა. გადაცა, გადაცა, გადაცა. ეს ხარულიძემ რო არ დაარტყა, ისე გამიკეთა. ასე. ნუ კაი დაარტყა და ბევრი ჯარიმა. ბიჭო, მოედანზე შევარო. ჩაუშალო თამაში. ორაც ხელია. აშალე დაარტყა. ჩაუშალო. ჩაუშალო. ალახი დაგალცერა ბანდან შეტევა მორიგი. ორაცი ვენიასო. ასე ისე. რა საბოლოო განსახორებაა? მე ნუ მოკლედ ბურთი ჩვენია. ჯოხიძე აირე, აიო, ხელში და უკვე გაუკრა თოკას. თოკამ უნდა მოტრიალდეს დროულად კი ბატონო, წაიგო ბურთი. ეს ის ამ დაძრებული შეტევა.
მათე ცდილობდა. აქ სამაშგარი ადია. სამაშგარი აგვიწეს ტრენიერი. ტრენია. ძარი აიგებს, იწევს მორიგ შეტევას. უმის სამართო გადაცემა არავინ არ ეშენი. მორიგი სულებები. შეუნა შევაწუხო თქო მოწნააღე დაუძლებ თქო მოწი. აუღა თქო გუნიაშვილი უშეს თმოა თავით ჩერქეზია. დაიცა ეხა ბურთორე ძალიან მაგრამ მეკარე ფარკლოს არ ჩხარობს. ეგანა ბოლო ბოლო გუნიაშვილი ბოლებს და იგებს კიდევ სამბულას. აი რა გვიდიაშვილი თვითონა წავიდეს არაკო ძიანის. ხა შეცვალოს კი ბატონო. მათე. გასაილა. ჩერქეზია. ჩერქეზია. ხელზე მოხდა ჩერქეზიას. ხეხი აუტრა აუსიალდა და შემთხვევით მოხდა ხელზე. ნახოთ მათე კი ბატონო თავით მოიგო ძარია შესანიშნავია არც ეს ბუთი აქ 3-3-ზე წავიდა შეკევა მათე ჩავიდა არი თამაჟარია თამაჟარია ბატონო არ გია მომეს გადავჭი 3-3-ზე არაფერი არ იყო. ზოლა იყო და იმედია რომ დატრიალდება. მაგალი პასი. ბესო აღმოჩნდა აქ. შენ კარგია. აქ ხელიც იყო როგორ დავინახე. როგორ დავინახე ხელიც იყო. მაგრამ არაფერი გადავიდა ინახა. ვიდეო რეპერ ყველა იყო. ყველა არაფერი გარიმა, გარიმა საფოთა. ვიტელი, უმალოვე. ვიტელი ამოიღო. ორიგი ყვითელი, მაგრამ ასევე დაფოთვილდა საფოთა. ანუ სტანდარტები შორია. ცოტა შორია კი. მაგრამ აი ჩერქეზია. გაიგო. აა, აი ჩერქეზია. კი. ნერკეთ როკლაუ არ შეაკვათი ფილავ და ისტორია შეკეთებია გამოიცა ყველა და ნახოთ გიორგი რა შეძავს ნუ ატარა გამოიცა უნდა დაიდათ კი ნახოთ რა მოიწია ნახოთ დარტყა კარეკად დაუსვა ჯარიმა ამდენ სამი ეს და მეორე ტაიმში
არ არქივებში. დარემიდან არში ადამი ყავს. ნუ ეხა მოთამაშე ამოიტანს ინბურც. არ აი დამოტები ხოლმე როგორი მუხტია როგორი ზოლის უნარიანობა ეს პირველი ტაიმი აი ორი ქულა გამოყანა ორი სამი ქული არავინ კი როგორ არა ჩული ასკუნა მომენტები შვენიერი მომენტები იყო შვენიერია ცაცე ცაცო და ფუტბოლი კი გადაიღო არგია ცაცე რა არგია ესე უნდა იყოს როგორი ბეგიაშვილი გაემართა შვენიერი მოსახლე ნახოთ კლავ სამარიმაშია ჩვენი მოთამაშეები მხოლოდ ზარია და ფსიქოლოგიზე არიან გოგონიკან ისტავრის ჩასული კი კარგი ჩაწოდება კოკა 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 სამსბურთი აქ უნდა გავაჩეროთ უნდა გავაჩეროთ ეს შეტევა კარგია მათე კარგია მათე კარგია გო გო გე ჩვენია ძი ავასაბაში იოსებიძე კი ლაშა იოსებიძე გამოვა მოედაზე კოკას ნაცვლად კოკა გავიდა ლაშა ცენტრი აი იქი კარგად დაწრიალ და მაგრამ იქი გიორგის ხარულზე შემოვიდნენ ვარ აუტი მოაწყდა კი ბატონო ხარულზე მოიგანზია ხარულიძე აქეთ სარციძე სარციძე უნდა გაამწავოს ჩაწოდება ბოჟღენი ხარიხა ხარიხა რა კარგად აჭრა ხარიხას ხო კი ხარიხა იყო და რა ძალიან კარგად აჭრა გარეთ და ძანვალე და სარციძე და არ გაგვიმართა ეს კი არ გაგვიმართა ესო გასულიყო ძალიან მაგარი იყო და ესო გასულიყო ერთი ორად ამისო დაიმოხდებოდა თავა დღეს როგორ ჩანს დღეს დაასკა მომენტში მაგა იყალი და მოხდა რა ყველაფერი კარგად გააკეთა ბევრჯერ ვისაუბრე პირველ ტაიმზე კიდე იქნება კიდე იქნება მომენტი რა კიდე იქნება ნაფას ნაფას ახლობებით ბატონო ზოლა არ ჩვენები არიან გამაგებულები უმალვე პრესინგზე ავიდე რა უმალვე ჩვენია შვილი არავითი პასი გააკეთა ამალია უდე პრესინგზე ფაბურას მოთამაშეები და ამოვასწრე იქ ეხმარება სიხარულიძეს, აუზე გადავარდა ბურთი და გიორგი სიხარულიძე მოაწყდა სამეთ. კარგია. მათეს გადაწყდა ბურთი. თავარია ბურთი არ დაუკარგოთ. ჩვენი იყოს აუტები ჯარილები. მეგიაშვილი, ხო გასულ. მეგიაშვილი არის. ეი, ეი. ისლა ბიჭებო, ისლა. ძარია. აქტივზე აქტიური არის აქტივზე როგორც ჩაწოდება საჯარიმოში აი ბურთი აიჭრას ამ მეკარე დაწვა რა ძალიან მოიჭრა მეკარე ფერავდა ფაქტი მარტივად და ძალიან კარგად თვითონვე შექმნა ეს ყველაფერი და ძარია ცინვალე ორი შეხებით აქ მაგრამ რა ვინ ეხმარება ასი აპრესინგებს ახლა ძარია ბძოლონ აქ შეკეზია დაატრიალა მარა მაღალი იყო ოდნავ ძალიან უბრალოდ ალბათ ეს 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 ე
დარიმა და აუგუსტინო დარიმა და აუგუსტინო აშამ და მარუჩი ავით დარიმა ერთიც მოიდო ორი კაცი ბაკაუსი ჩვენი მოთამაში მაგრამ ჯაინა და ვაჩერეთ მემი ასდია ერთი მაღალი გადაცემა მათე მაუძე გადაანდო Черкезиязев! Дарко! Арро! А карги моменти шейна. Да, да, карги. Первый тайм мы выиграли, гадинами да, особенно. Да, მეორე чимит это тамашо. Есть есть кай моменти, когда где выкнева момента. Ара арафеги. Амазонис кэмиутებს. აქ რა ზუსტი ფასი? ეი, ორიდანი რა? ახალი. ოხ, რა კარგი შანსი ქონდა წესანაც. რა კარგი, ძალიან კარგი შანსი იყო. ორივე ვარიანტი. ყველა მომენტში მეკარეს მოხდა. პირველ მომენტში გადაწყდა სამწუხაროდ. ეი, სამწუხაროში ამას. აუ და გარგიხა ერთი არიცი დამასრულდა სარციზე აწუხი თავის მეტოქეს ვერა მოარტყა დაჯექით რა თქვენ ბიჭები დაჯექით რა ანაია გამოიქნება უთ მოიპოვოთ აკეი აქვე უნდა ვაპრესინგოთ რა თქმა უნდა აქვე უნდა დავაკარგი დავაკარგი ბუთი არა დამოვიდა აკ ჯოხიძე არია ნოსები და ახტეს ლაშა უნდა იბძოლოს ლაუგუნია შვილი ვარდნაში სანიშნავია ავარია თამაში გოგიბა თაი ვიცი ძოლები წავიდა აი იმენა შეგიძლია აქ აეჭა ეიქი სტაური აი იყო ძინა მომენტში აქ ხარულიზე მათეც რაღაცა ბურთი უნდა მოვიპოვოთ ეხა და ასები დაიდეთ სიხარულიზე კარგი იყო მაგრამ დაიკარგა ბურთი ცენტრში შემოი აქ ჯარიმა არ ნავიღოთ აგზელებინა ამას გარე ეი კარგია რომ დროულა დაიწია ალამი დაშა იოსებიძე ბურთით შეცვალა ფლანგი გიორგის ხარულიძეზე გადავიდა მარჯვენა ფლანგიდან სიხას დაექცა ბუთი აქ უნდა იყოს ჭიტაოვი რა თქმა უნდა და გაატარა ბუთი ჯოხიძისგან აქ ცარციძე იყოს ბუთს მაგრამ აქ გვინიაშვილი აღმოჩნდა გვინიაშვილი იბრძოლეს ამ ბურთზე იქნებ შეცდომას დავაშვებინოთ ახლა კარგი აუტი მოვიწევთ ორკა ჩიბძოლა აუტი მოიწოვეთ. გვინიაშვილი როგორც ნევანტი თავიდა ეს. მომეწე ფეხში უკვე აღარი შეფეთია რომ აი არაფერი არ ჩავდება. ბანდა თორღაში სტავა. მაგალი გადაცემა მათესკენ. მარტო უნდა იყოს 3 იყო. ვერ მიულაძე. გვინიაშვილიზე. ესო შეგილი. კარისკენ. А როგორ არ როგორ იგავა? შეიძლება ეს გოლი ეგონა უკვე. არ გადატრიალა ბუში, ჭვიანურად გაუშვა კარისკენ. არა, აკაც არის ჩა. არა, საერთოდ ტრაექტორი. არა, ხო, ძილი გაუშვა მაგალი და კარისკენ დაეშვა ეს ბუთი და არ გაგულმართა. შეიძლება და თავისუფლად გოლი გაეთმა ხა აქტორია იყო. აი,
Best of time, I should see. I'm going to go to the bike. I'm going to go to the mere guardni sadet drouli pasi da drouli pasi saciro hartzize moiko abutu amo ragasa dawala gotunda drouli pasebi Черкезиязе паси? Марцхена план. Арбицес даутова, ахе. Зария. Ай, карги паси Зариас придан Черкезиязе. Чацодеба. Ара. Батло гоес. აი და სახიფათო შეტევა მოდის ჯოხიძე ბარვა ისტაური წამოვიდა მურთით არციძე არციძე მარცხენა ფლანგზე მაღალი გადაცემა კვილაძისგან მაგრამ აიჭრა ძარიამ უნდა იბძოლოს რაღაცა არ გაცნობენ ბურთს ახლა ბაბურას მოთამაშეები ფაქტურად არ დაგავენ ხოლმე და ეხაც აუტი ჩვენია მოწოდა უკვე ეს აუტი იო სიხარულიძის მიმართულები აუ და ამ თორის არის ძარი ძარი ოლეთ ესეთი არაფერი გაგძლდა აბაში სიხარული ოღონდ ჩაწოდებას ვაპირებ საჯარიმოში. კი ბატონო. ჩვენი ყველა მოთამაშე მიემართება საჯარიმოსკენ, მაგრამ აქ რა ხდება? აქ რაღაცა პატარა შემოხვა არის. დაძაბულობა არის. მოწოდა უკვე ბურთი. ლაუ მათე. აქ არ უნდა დაიკარგოს ბურთი? ძარია. შეულია. აქეთ სარციძი არის, აქ გადმოვარდა ბურთი, სტაური იბძოლებს. სტაუს ნადარჩეს. სარციძე. ბესო ამწავებს. არჩა მაინც. კარგია ბესო. მივიდა საჯარიმოში. ჩააწოდა. იაშვილი დამა. აუსტო. აუსტო. კუთხური, კუთხური, კუთხური კი მიანიშნა. დაჯექი რა, დაჯექი. ოჩა ბესოს ბიჭი გამწავა გასვიეს ვერო ვიშლიან რა კუთხური კუთხური მოიპოვე ჩვენ მოთამაშეებმა კარგად უნდა დავატრიალოთ ეხა ეს კუთხური ჩაწოდება საჯარიმოში გვინიაშვილი ახტა გადა ოდნავ მაღალი იყო ჩერქეზია გაიქცა გაიქცა გიოს ბურთი დაუკარგეთ სამწუხაროდ. არა. ები და ხორშმა გასასვლელი და ამისი დასრულდა. ბოლო დასრულდა. აიში.